Dinare cu iras este tema cu avas politicuri discuții să ganiho. Aham tema ze cei niște umare parlamentul de genadă și comitetul stau de umare bătut în Dimitru Hunda, ce mă gândesc amare bătut în Dimitru, cum a găsit care se mai mulți la obiștui. Tcoi în picurop trom să a cașul este jam telobis mult comare o bari să curat greba. Sădăm de șeizile bă mi-i des procesi tu Mihail să a cașul e rogurt suici tari toalisti ne bise echime bise recomandăție bise izgar cu alt medicamente bise medicamente bise mi-i răbăză uar să ambos. Kivadon, kide vertel moge salmobit, mive salmobit, ჩვენ stelema qurobelebsats. Sadamde sheizleba mivides saakashvilis dgomareoba da is rom saquradgeba, me kide vertel vadastureb. Mzhardebuli am shemtkhovashi aseve patsienti, romelis aritualizineps ekimebis rcheva da regebebs, danishvilobas arasrulebs da sherchevda dgebulos medikamentebs, aseve sakvebs. Ratkva unda, shesazloa am procesma garkvuli gartuleba povos. Ასე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ისედაც ის ამ ვითარებაში არის ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ, მაგრამ თუ კი საჭირო გახდა მისივე ასეთი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მონდომებით, რომ დამძიმდეს საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობა და ის ამას აკეთებს იმისთვის, რისთვისაც ჩამოვიდა, ანუ დაამძიმოს ზოგადად საკუთარი ჯანმრთელობა და ამით შექმნას დესტრუქციული გარემო და ამაში ნახონ, ასე ვთქვათ, სარგებელი პოლიტიკური საეჭოთ ემთხვევა ხოლმე, როცა მან დაანონსა გაზაფხულზე რევოლუცია, მას გაუჩინეს ასეთი ჭარბი მოლოდინი, რომ ჩამოვიდოდა აქ და ვარდებით დახვდებოდა საზოგადოების უდესი ნაწილი და ეს რეალიზებადი იქნებოდა. მაგრამ ნუ ეს ვერ მოხერხდა, ვერც მოხერხდება, ხედავთ საზოგადოების დამოკიდებულებასაც. მაგრამ თუ სააკაშვილის მდგომარეობა გართულდა, რა თქმა უნდა, ჩვენ საჭიროების მიხედვით უზრუნველყოფთ მის მომსახურებას, სამედიცინო მომსახურებას. თუ საჭირო გახდა, რა თქმა უნდა, გადავიყვანთ სამოქალაქო სექტორში კლინიკაში. ასე ჩვენ გავაკეთეთ, როცა იყო საჭირო და ყოველგვარი მიპატიჟების გარეშე, მე მიპატიჟებას გულისხმობ, როცა სააკაშვილმა გამოგზავნა მე და დავით სერგეენკოს და ეკი პარლამენტარებს, რომ მას მისთვის ასე თქვა ჩვენი კონსულტაცია გაგვეწია და სტუმრობა მის ასე თქვა საკანში. Ჩვენ მანამდეც ასეთი მიპატიჟების გარეშე ჩავერთეთ მე და ბატონი დავით სერგეენკო იმ უწყებებთან ერთად, ვინც პასუხისმგებელი ამ ვითარებაზე და მივიღეთ გადაწყვეტილება შემდეგ უკვე გუნდთან ერთად, რომ ეს გადაგვეყვანა კლინიკაში. სხვათაშორის მინდა დავადასტურო სრულიად მთელი პასუხისმგებლობით და გულწრფელობით, რომ სანამ ეს მიპატიჟება გამოქვეყნებოდა, მე და დავით სერგეენკო უკვე ვიმყოფებოდით იმ მისამართზე, სადაც და ასე ვთქვათ, ეფექტურად გავერკვეოდით, კიდევ ერთხელ მოვიკითხავდით მის ჯანმრთელობის მდგომარეობას. პირველ შემთხვევას გულისხმობთ? არა, მეორე შემთხვევას, როცა ეს მოპატიჟება გამოვიდა. ჩვენ უკვე დაახლოებით 3-4 საათით ადრე ჩვენ უკვე ვიყავით საჯარისრულების სისტემაში, მინისტრთან, მქონდა სამედიცინო პასუხისმგებელ პირებთან, ექიმებთან და სამსახურის უფროსთან კონსულტაცია და სხვათაშორის რომ გამოვედი მე. მაგრამ მიიღეთ უშუალო ინფორმაცია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. რა თქმა უნდა, და სწორედ ამ მუშაობის პროცესში დაახლოებით 3-4 საათის შემდეგ გამოხდა ეს განცხადება და ვიეჭვი კიდე ხომ არ გაიგორა ჩვენ მისი ჯანმრთელობის მოსაკითხად ვიყავით და ხომ არ დაგვაწია. ხო, ამ განცხადებაში ბატონ დიმიტრი, ის უშუალოდ მასთან შეხვედრას ითხოვს და მის მონახულებას და ამის შემდეგ გაკეთებას დასკვნების. რა შემთხვევაში თქვენ თქვით, თქვენ ამაზე გამოხმაურება გქონდათ და გააკეთეთ განცხადებაც ამ მოპატიჟებასთან? Მე რა შემთხვევაში შეიძლება კლავ დადგეს დღის წესრიგში, რომ უშუალოდ მიხეილ სააკაშვილი მოინახულოთ? თქვენ თქვით მაგალითად, რომ თუ საჭირო გახდა მისი გადაყვანა კლინიკაში, ეს კიდევ ერთხელ მოხდება. აი, თუ საჭირო გახდა, ამას რა განსაზღვრავს? იმიტომ რომ სააკაშვილი ამბობს ის, რომ ძალიან ძიმეთ არის და ცუდათ არის ახლა. კი, მოდით, რა შემთხვევაში შეიძლება გახდეს მისი გადაყვანა საჭირო. კრიტერიუმები, რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ, დათვლადია, მისი ლაბორატორიული მონაცემები, ინსტრუმენტული კვლევები, ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მისი დიაგნოსტირება და დადგენა, როდის არის მისი გადაყვანა საჭირო. მაგრამ ერთ გარემოებასაც მივაქციოთ ყურადღება და მე შეგახსენებთ, რომ როდესაც მიხეილ სააკაშვილი როცა საპრობილეში აღმოჩნდა, მეორე დღიდანვე მისი მომხრეები, ხშირად ჩემი კოლეგებიც, მისი პირადი ექიმიც, მეორე დღიდანვე იძახდა, რომ მისი მდგომარეობა არის დამძიმებული და სხვათაშორის ამის შემდეგ ჩვენ ნახეთ, ასე ვთქვათ, კარგად ძლიერად ყოფი სააკაშვილი, როცა წინამდებას უწევდა იქ ზედამხედველებს და ამ დროს ჩვენ ინფორმაციას გვაქვს და მისი ექიმი რომ იყო უმძიმეს მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვადასტურებ, დღეს მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა არის საყურადღებო, მაგრამ ეს საყურადღეობა თვითონვე შექმნა და ეს მას ჭირდება. ამისთვის ჩამოვიდა სააკაშვილი, სააკაშვილი იქცევა ისე, რისთვისაც ჩამოვიდა.
Ho, magram, tu ai ambovit, tu s-au urat greboa. Da, ac, rogorunda, ra, metodi unde ar se bobde, s-au imersos procesi, emoțiurat, ara met pragmatulat. Iserum, arți, jamtelobis, adamini, jamtelobis, dgomareoba, da, ghes, kitus, pișnis, coșta, arți, amartilianobis, principi, rodai, rogos, aia care s-a povedit. Ho, grozul. Sore damitom. Hovel, driurat, Mihail Sakashus, mieco deba, samecino, servise bi, i servise bi, ras, mi-i stui sacilua. Radcă unda, mnișulovani, aseve, im consiliumis, om să ciuen ehva vedzahit, sahog damțuelis kutkveș, ekim ta ġgupi, om el zuces monitorix, bagram inda githatrom, esaralis consilium, esaralis gari auditi, ekim es me udasture pativis semas, dar argamu hatam n-am dat un doblobas. Magram garco uli dazus tebe bi mati ganska de șepa se vezi. Nu uitați că e bigat, tu ai nimic. Ce ne spune ministrul Escredan? Pirul e și kitho e bigat, imekimeps, vinț ara gare audit sarmoat, gisarmoat, ușualum kurnalekimeps, vinț covel diura darea. Gare auditis echipes, ascultate, experte, moțul colegeps, ras mirebulia, ceul, samul ca la sector, samul ca la sazgădă, ras mirebulia, rodesați, misi, ziritadim, kunali, echimebi, da, experte, bi, anu, pirobitat, gare, echimebi, etat, ždebia, da, ihilave, sakic, tot, medicina are susti medicinierba, șezlo, meče mi, damo, kide, bulvam, condes, ce mi azri, da, ce-mi colegas, condes, schvada mu kide bolda, schva șepa se biti, ptice bulebebi. Ai consiliu, mi-am maschiro să iertat daș de bian, da, kithebze, ikneba pasuhi gacemuli. Kider Khalombo, magram, rațarunda, consiliu, mi-am bișeik nas, rațarunda, aset cu at, etape bi, o să ekim ta džgupe bi, rați minda githatrom, sak mout aromat gelobitia, ekim ta izrao de nobar, as Mihail Sakashvilis, consultația sucevs. Tu tweeton armii, izgadați cu atileba, dar gait valestina, iz consultație bi, da, recomandație bi, ekim bi, rați man sazlevi, rat pa unda, es proces, și sazlua, gartul e bisken cavides, magram, mase sazhops, dar am holod mas. Mem ce baște abețile am visi gundis, visi politicuri mega vrebi zudi des nate sat obses. Ce credet mindaro esas dava sabuto. Isi ne am bobe, neki me bici ta uprometat xidat politico sevre. Vole bici cuala zin hakle batun da apa sevde. Jamtul obis gomare obis da cuala zin metat neki me bunda sabrodu amaz. Magram es peri kit kleba. Magram isi ne am bobe rom. Aris emoțiuri, stresis, kveș. Rad, am să obțin anorexia, să omel sares psihicuri, gamoline, practicot, am scoada scoa. Etape biox, soada scoa gamoline biox, soada etierti, coda ze hșirat, rad scudeba anorexis, forma, esares psihicuri, romes gamoțele, schizofrenit, psihicuri, așilobit, dar rad cum da stresul ligare, maze mocnes, magram șehedet. Stresul ligare, mo, is sada zipop, ehat, hau isplebi sahkotis režim șia. Mihail Sakashvili, sunt ძალიან ბევრი პატიმე. Რა თქმა უნდა, ადაპტაციის პრობლემა ყველას აქვს და შესაძლებელია და რეალობაა ის, რომ მასაც აქვს. Მაგრამ ეს სტრესული ვითარება არ არის იმდენად მძიმე, რამდენად ხელს უწყობს ის გარემო სტრესულობის თვალსაზრისით, რასაც მისი პოლიტიკური მეგობრები ქმნიან. Შეგეთ 800 ადამიანი იყო ვიზიტორი. Წარმოიდგინეთ, 800 ადამიანი 7 თვის განმავლობაში. Da, ისინი garemos kmnia, cihis garedan, șezahilebi, ajiotaji, ijina, acțiebi, mancalebi signali, es ratkonda emoțiul garemos, kmni supro sahipatos, vidre, tweeton, saji, absolubi sistemis, mahasia tebelim, zime stresul garem. Es ahaliseps, mis kmedebas, Mihail Sakashvili. Es sakidhi, ekimebia pasebentu, misitanagundelebia paseben, amis mirma, sakidhi, mai politicuri discuții, da, da, viska, amati saganihteba, uke sapatim rozgaret, hoću na masu acord de petram de dimetria. Rodisat, ombudsman iz baza za šeknili konsiliumi, swamsk, itwebs, ambobs, eset, praza, srum, Sakashvili, მდგომარეობა არის მძიმე და მას ჭირდება გარკვეული დახმარება, მას ჭირდება გარკვეული რეკომენდაციები, რომელსაც გასცემს ეს კონსილიუმი. Ასევე ჩვენ ვისმენთ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადებას, რომ მიაქციონ ყურადღება სახალხო დამცველის ბაზაზე შექმნილი კონსილიუმის რეკომენდაციებს. Კი, აი, როდესაც ესეთი თემა არის, რატომ არ ხდება კონსილიუმთან თქვენი, ესე ვთქვათ, მჭიდრო თანამშრომლობა, ურთიერთგაცვლა მოსაზრებების, რომ
გარკვეული საკითხები, თქო ხო ამბობთ კონდის პატიოსაცემი ექიმები არიან ამ კონსულში. კი, ვადასტურებ კიდევ ერთხელ. ხო, აი ამ ექიმებთან ერთად რაღაც საკითხების განხილვა გავლა და მე რის შემდეგ საერთო განცხადების გაკეთება ან საერთო მოსაზრების გამოქვეყნება. მოდით ახლა მივყვეთ კითხვას და თანმიმდევრული იყოს ჩემი პასუხის და არგუმენტირებული. Პირველი ის რომ ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება ელჩის განცხადება რომ ყურადღება გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ სახალხო დამცველის ქვეშ გაერთიანებულ ექიმთა ჯგუფს. Მე ცოტა დავაზუსტებდი გამიგეთ და ცოტა სხვანაირად გავაკეთებდი ამ ეს ფორმულას. Გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ ყველა ექიმს ვინც არის ჩართული ამ კონსულტაციაში, რატომ არ უნდა იყოს გასათვალისწინებელი უშუალოდ მისი ექიმების პოზიცია, ეს ერთი. მეორე, როდესაც კონსულები გარკვეულ რეკომენდაციას აკეთებს და ამაზე კითხვებს სვამს ის ჯგუფი ექიმებს, რომელიც უშუალოდ ყოველდღიურად უფრო ინტენსიურად არის ჩართული და უფრო მეტად ინფორმირებულია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. რატომ არ არის წერილობით გაგზავნილ პასუხს კითხვებზე პასუხი? არ არის პასუხი სწორედ იმ ჯგუფის მხრიდან, რომელსაც წარმოადგენენ მაღალი კვალიფიკაციის ექიმები. შეგდეთ შემდეგი ფაქტორი კიდევ. როდესაც კეთდება განცხადებები ამ კონსულიუმის მხრიდან, რომ საზოგარეთ უნდა მოხდეს მისი გადაყვანა. რა სერვისებია ის, რაც საქართველოში ჩვენ არ გვაქვს და ვერ გავუწევთ ამას მკურნალობას? ასე კონსულიუმის საზღვარგარეთ გადაყვანაზე თუ არ ვწდები, უფრო მისი მომხრეები უფრო აკეთებენ აქცენტს, ვიდრე კონსულიუმი მე რამდენადაც რეკომენდაციის სახით იქიდანაც იყო. ასევე როცა ისინი მიუთითებენ ეგრეთ წოდებულ სერგეენკოს კანონს და არქეს უკვე მეტად რომ 700 ჯერ მიადგენ ბატონ დავით სამ კანონზე, თითქოს ამ კანონში სხვა რამ წერია და სხვა რამით ხელმძღვანელობენ ან არ ხელმძღვანელობს საჯარისმების სამედიცინო წარმომადგენლობა. ეს არის ბრძანება 01-6 რომელიც არის ჩამონათვალი იმ მძიმე ასე დასათაურებით არის მძიმე და განუკურნებელი დაავადებების ჩამონათვალი რომელიც შეიძლება საფუძველი გახდეს პატიმრის ვადამდე გათავისუფლების და აპელირებენ მეოთხე თუ სწორად მახსოვს მეოთხე მუხლზე სადაც მიუთითებენ ჩანაწერს კუნთი თითქოს კუნთების ატროფით შესაძლოა რომ პატიმარი გათავისუფლდეს არა თუ იმას კარგად წაიკითხავენ, როგორც წერია, ეს არის კომპლექსური იქ წერია, თუ არის კუნთების ატროფია, თუ არის გულსაცავთო სისტემის უკმარისობა, თავისთვინის სისხლის მიმოქცევის მკვეთრი მოშლა, რომელიც არ არის რეზისტენტულია მკურნალობის პროცესისადმი, არის პარეზი მინიმუმ 2-მეტი კიდურის. აი ასეთ შემთხვევაში ხდება მჟავდებული პაციენტის ვადამდე გათავისუფლება. შესაძლოა ვიღაცამ გააკეთოს ამაზე აპელირება, რომ მაშინ მოკდეს. იცით რა არის? სწორედ ამიტომ ეს ბრძანება, მძიმე განუკურნებელი დაავადებების ჩამონათვალი. მაშინ მოდი ამ კუთხით მიუდგეს. თუ მიხეილ სააკაშვილი ვერ ეგუება იმ გარემოს, რა გარემოც არის საჯარო სისტემაში, მithumetes მიუხედავად იმისა, რომ ეს გარემო რადიკალურად შეცვლილია, ვიდრე მისი შექმნილი გარემო, როცა საჯარახსნების სისტემაში ყოველ 5 დღეში სტაბილურად 3 გვამი გამოდიოდა იქიდან და 4 სართულიან საწოლებზე კამრით ჩამოკიდებული მჟავრდებულები იძინებდნენ რიგრიგობით ისაც. სადაც ცეგეპატიტის პროგრამა კი არა, პირიქით კვლევებს არ უტარებდნენ ადამიანებს, მაგრამ შეხედეთ, ვერ ეგუება გარემოს. მაშინ რა ვქნათ, გავხსნათ ციხე? დაუშვათ გავხსენით მიხეილ სააკაშვილისთვის ციხე. მაშინ რატომ არა ვიღაცა სხვა გვარის და სახელის ადამიანისთვის? ანუ სამართალს გვერდი ავარდო მხოლოდ ემოციებით ვმართოთ და როცა ჩვენი პარტნიორები ზოგიერთი მოგვიწოდებს იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი ამ მდგომარეობის გამო ასეთ ვითარებაში არა თავსებადი გათავისუფლებისათვის სამართლებრივ რეგულაციებთან გამოუშვათ, მაშინ მითხრან თვითონ. საკუთარ ქვეყანაში ისინი ასე აკეთებენ, სამართალს გვერსულიან და ემოციებით და ქუჩაში შეკრებილი ადამიანებით, რომლებიც ქუჩასაც არ ეტყობა, გამიგეთ? ბატონ დიმიტრი, საზოგადოების ეს მიუღებელი მე მესმის როგორც ექიმს და უსურვებ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობას. არ უსურვებ რომ იმ დაავადებათა ჩამონათვალში მოხდეს, რომლითაც შესაძლებელი იქნება მისი გათავისუფლება. აქ თქვენ ახლა პარტნიორებზე როცა საუბრობთ, თავი მოწოდება რაც ისმის, რომ თავი ფუნდამენტური უფლებები უნდა იყოს დაცული და მისი ჯანმრთელობის მდგომარე მას უნდა ქონდეს ყველა სამედიცინო სერვისზე ხელმისაწვდომობა, რომ მისი ჯანმრთელობა იყოს უზრუნველყოფილი. მოდით ასევე გამოვყვებით.
ai am mosazrebis da sagasakartqlebat qvelapers aketebs khelisukleba rom tundat saertashorso partnerobistvis iqos mitsodol mi amitom kitqet ro ratom ar moxta konsiliumtan daakhloeba akats minda argumentis gamopas ki batona ro misi uplebebi unda iqos ratkma unda unda iqos datsun ratkma unda sakhmtsipo amaze pasuzgebeli tken gaxsobt rotsa pirlive dghidan garda imisa ro upe gartulebuli iqo da mesame dges ver gaatanda mikhail saakashvili gmertma daifaros machaptelobas usureb მაგრამ მისი შიმშილობის მეორე დღიდან მისი ექიმი და არამხოლოდის ანონსებდნენ რომ ის მესამე დღეს ვეღარ მიატანდა უმძიმეს იყო მდგომარეობა ასევე ის რომ მას აწამებდნენ ეხლა მოდით ჯერ ერთი 800 ადამიანი რო სტუმრობს 7 თვის განმავლობაში წარმოგიდგენიათ დღეში რამდენი სტუმრობს როდისღა მოასწრეს მისი წამება ან როგორ აწამეს ისე რომ ამ 800 კაციდან ვერავინ ვერ შეამჩნია და ასევე როცა საერთაშორისო სასამართლოში ჰააგაში წარმოებაშიც კი არ მიიღეს. მაშინ ესაც ქართული საზოგადოებაა და ესაც თქვათ პოლიტიკურად ანგაჟირებულია და გადადეს გვერდზე, იმიტომ რომ არავითარ წამებას ადგილი არ ქონია. Კიდევ ერთხელ ვადასტურებ, დღეს მისი მდგომარეობა არის საყურადღებო, მაგრამ ეს საყურადღებოობა თვითონ შექმნა, მას აქვს პოლიტიკური მიზანი. Სწორედ ამიტომ ვთქვი მე მის მასთან სტუმრობაზე უარი და არ ვიტყვი მაშინ უარს, როცა ის მე დამპატიჟებს, არ მე მას დავჭირდები როგორც ექიმი, მაგრამ შემდეგ არ მიმითიბს რომ მე სტუმრე როგორც ექიმი, მაგრამ პოლიტიკური განცხადება გააკეთე როგორც პარლამენტარმა და როგორც პოლიტიკოსმა. ეს იყო ასეთი იყო მისი მოპატიჟება. ანუ მე მას როგორც ექიმი ჭირდებოდი, მე მას ჭირდებოდი იმ დღის პატიმრობის პოლიტიკური სცენისათვის, რომ იქნებოდი ამ სცენის ერთ-ერთი შემადგენელი ასე ვთქვათ მსახიობი. Არა, მე ვარ ექიმი, ასევე პოლიტიკოსი, მაგრამ სამართალს აქვს თავის ადგილი, ჯანმრთელობას ყველას უსურვებს, მაგრამ მასაც აქვს თავისი რეგულაციები და წესები, მაგრამ პაციენტმა უნდა გაითვალისწინოს და მით უმეტეს მიხეილ სააკაშვილი, რომელსაც პოლიტიკური პასუხისმგებლობა და სამართლებრივი პასუხისმგებლობა მოსახდელი აქვს, გაითვალისწინოს და ნუაკეთებს ისე, რომ უხერხულობაში აგდებს მთელ ქვეყანას, მათ შორის ექიმებსაც და ის ამას აკეთებს კონკრეტული ყველას აბსოლუტურად. ყველას აბსოლუტურად და მთავარი ის ამას აკეთებს კონკრეტული პოლიტიკური მიზნისათვის. აი ეს კონკრეტული პოლიტიკური მიზანი რომ მოიხსნას დღის წესრიგიდან, ხომ არ გაითვალისწინებდით მაგალითად ერთ-ერთ ასეთ შეთავაზებას, რომ სახელმწიფოს პლატფორმაზე შეიქმნას ფართო კონსილიუმი, ექიმთა კონსილიუმი, სპეციალისტთა კონსილიუმი, რომელიც ერთხელ და საბოლოოდ დადებდა გარკვეულ დასკვნას. მათ შორის იყო ესეთი მოწოდებაც, რომ უცხოელი ექსპერტებიც იყვნენ ჩართულები, რომ გარკვეული ობიექტურობის ხარისხი უფრო მეტად რომ გაიზარდოს. აი ხომ არ ფიქრობს ხელისუფლება თუნდაც ამ მიმართულებით? კი ბატონო. კი, ჩვენ ნამდვილად გვაქვს ეს მიზანი, რომ მისი ჯანმრთელობა იყოს დაცული. მას შესაძლოა და მის მომხრეებს წეღანას ვახსენებ, მათ ნამდვილად უნდათ, რომ მისი მდგომარეობა დამძიმდეს და შესაძლოა არიან ადამიანები მის გუნდში, ვისაც ცუდი დასასრულიც კი პოლიტიკური სარგებელთან უფრო მეტად დაახლოეს, მაგრამ ეს არის ქვეყნის პასუხისმგებლობა, ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ამის უფლება არ მივცეთ მათ, თუნდაც საკუთარი თავის და საკუთარი გუნდის წევრის დაზიანების და ამაზე პოლიტიკური სარგებლის მიღების. მაგრამ რა თქმა უნდა არის სამედიცინო მიმართულება, რომ პაციენტის უფლებები უნდა იყოს დაცული. პირველ რიგში ის ექიმთა ჯგუფი, რომელიც სახალხო დამცველის ქუთქვეშა, უნდა კონტაქტობდეს ექიმებთან, რომელსაც უშუალო კავშირი და ყოველდღიური, ყოველწამიერი ურთიერთობა აქვთ მსჯავრდებულ პაციენტთან. და როცა ექიმი უგზავნის კითხვას ჯგუფს, რომელიც ამბობს, რომ მისი მდგომარეობა ამისა და ამის გამო არის მძიმე, ამ კითხვებს ჭირდება პასუხი. ეს არის კონსულიუმი, ეს არის ურთიერთობა. და როცა მეც გამიჩნდა მაგალითად ეჭვი, მე უსმენდი იუსტიციის მინისტრს და მის პასუხს უპროსწორად, როცა კონსულიუმის ერთ-ერთმა წარმომადგენლებმა გამოიტანა ინფორმაცია, რომ ალბუმინის შემცველობა იყო ნორმაზე ბევრად დაბალი. და რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი გამსაზღვრელი რა დიაგნოზეც არის ანორექსიაზეა ეჭვი და საუბარი. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მყარი მაჩვენებელია, გამიგეთ, მაგრამ იუსტიციის მინისტრი ამბობს, როცა იყო საუბარი და წარმოადგინეს ანალიზი, თურმე იქ არის ნორმის ფარგლებში ქვედა ზღვარი, მაგრამ ნორმის ფარგლებში. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ცდება ერთმანეთს. თქვენ გადაამოწმეთ უშუალოდ, ბატონ დიმიტრი, ქონდათ შესაძლებლობა მონაცემებს? ეს არის პირადი ინფორმაციები და მე, რა თქმა უნდა, შეზღუდული ვარ, რომელს გავასაჯაროო, ან თქვა რა ვიცი და რა არ ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა, საქმის კურსში ვარ.
როდესაც ექიმი, რომელიც ასეთ კონსილიუმშია ჩართული, რომელიც ჯგუფსაც უფრო მკვეთრად და უფრო მუქფერებში წარმოუდგენია ვითარება და ასეთ მაჩვენებელი გამოაქვს და ცდება რეალურს, ესე იგი შეიძლება აქ რა ორი ვარიანტი იყოს. ერთი შეცდომა, რომელიც შეიძლება უპასუხისმგებლობით იყოს გამოწვეული და რა თქმა უნდა აქ ამის უფლება არავის არ აქვს. ეს არის ვაღიაროთ, რომ ეს არის გამორჩეული შემთხვევა, მაგრამ თუ ამას განზრახ აკეთებ, ეს მაშინ კიდევ უფრო მძიმეა. Სწორედ ამაზე მაქვს საუბარი. იგივე სახალხო დამცველის მისი ფუნქცია, მისი როლია, ეს მისი კონსტიტუციური ვალდებულებაა, რომ ამაზე ჩვენ განმარტებას მოუწოდებთ, რომ უშუალო მონაცემებს, ანუ მიღებულ მონაცემებს ეყარდებოდა. სხვა რამეს ვამბობ, რომ უნდა იყოს ჩართული, მაგრამ ის არ არის რომელიმე ერთი ჯგუფის სახალხო დამცველი. მაგალითად, დღევანდელი განცხადება, ხო, თითქოს დევნილებს საცხოვრებელი უკრაინელ დევნილებზე საუბარი, საცხოვრებელი ფართებიდან ყრიან და სახელმწიფო ამაზე ყურადღებას არ ამახვილებს. მე ეს ინფორმაცია მივიღე თქვენ თასტუმრობის გზაზე, რომ მოვდიოდი და დამჭიდა სულ ორი წუთი გადამოწვება. რამე ხო არ მეშლება და მე არ ვიცი თქო, თუმცა მე ცუდა მცოდნობდა ეს. აბსოლუტურად საპირისპირო რამა, ერთ რამეზეა საუბარი, რამოდიმე დევლი მაღალი კლასის სასტუმროდან გადმოყავთ საცხოვრებელ ფარჩი, რა თქმა უნდა, შესაბამის პირობებში. მაგრამ ჩვენ დღესაც ყავს დევნილები, მაგრამ მაღალ კლასის სასტუმროებში არ არის და არც მათ არ აქვს პრობლემა. შეიქმნა, შეხედეთ, კიდევ არ შეეძლო მას ჩემსავით გადაემოწმებინა და პირდაპირ განცხადება არ გამოეცხო. თუნდაც ის, რომ ქვეყანაში მუდმივა ჩვენი ოპონენტების მხრიდან კეთდება განცხადება, თქოს ქვეყანაში შიმშილია და მსოფლიო ბანკი დებს მონაცემს, რომ უკიდურესი სიღარიბე 50% არის შეცვლილი. შეხედეთ, როგორ რეალობას ასწენილია. ამიტომ ხომ არ ჯობს მეტი კომუნიკაცია. ობიექტობა ყველაზე კარგი გამოსავალია. ხო, ამიტომაც სვამ ამ კითხვას, უფრო მეტი კომუნიკაციის პირობებში ხომ არ დაიდებოდა რეალური სურათი, იგივე დრო დაუბრუნდით თემას მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. ექიმებმა, რომლებიც არიან უშუალოდ საჯარისულების სისტემის სამედიცინო სექტორის ექიმები, როგორც უშუალოდ არიან მიხელ სააკაშვილთან, ნახეს ამ კონსულიუმის დასკვნა, გადახედეს, ჩამოწერეს ის კითხვები, რაც აქვს და გაუგზავნეს. პასუხი არ არის. და კონსულიუმი უფრო მეტად შემდეგ აქტიურებს გარე სივრცეში და არა ექიმებთან. თუმცა მე ვფიქრობ, ალბათ ორივე მხარემ უნდა მოინდომოს ის, რომ ექიმებმა ისაუბრონ და არა პოლიტიკოსები გამოვიდნენ და ქვიშის საათია ჩართული, თუ ცილის შემადგენლო რამდენია შიში, ამ თქვათ რამდენი დარჩა პაციენტს გართულებამდე. ექიმებმა შეაფასონეს თუ მას ჭირდება სხვა გარემოში გადაყვანა, ესაც ექიმებმა უნდა გადაწყვიტონ. კი ბატონო. ხოდ არგუმენტირებულად. ვიტყან რა სერვისი არ მიეწოდება აქ. კი ბატონო. რატომ საზღვარგარეთ? ან რომელ ქვეყანაში ხდება ის, რომ პატიმარი წარმოწოს გარემო და ამის გამო უნდა აერჩიოს ან ბადენ-ბადენი, ან თქვათ რომელიმე, ეს რა ქვია, საკურორტო ზონა. ორი წუთი გრჩება და მე მინდა მოვასწროთ მთავარი თემა, ერთ-ერთი მთავარი თემა ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი, ეს არის ჩვენი ევროპული არჩევანი და ევროინტეგრაციის გზაზე გადადგმული ნაბიჯები. ჩვენ სრულად შევავსოთ უკვე კითხვარი, ათმაის გადაეგზავნება მეორე ნაწილი, არ ვიცით პასუხები, მაგრამ ვიცით, რომ პროცესი უკვე დასრულებულია და ამიტომ თქვენგან გვაინტერესებს რა გამოწვევები რჩება ჯანდაცვის და სოციალური დაცვის მიმართულებით, რაზედაც მოუწევს ხელისუფლებას მუშაობა იმისთვის, რომ ჩვენი ინტეგრაციის გზაზე შემოფერხებელი ბარიერები არ იყოს. კი ბატონო, ჯანდაცვის სექტორი, ეს არის მუდმივად განვითარებადი და განახლებადი დარგი, ამიტომ რა თქმა უნდა საკანონმდებლო ორგანოზეც ჭირდება მას ძალიან ხშირად განახლება. იგივე სოციალური სფერო, ეხლა უნდა ვაღიაროთ, წეგან კი მე ვახსენე საკმაოდ პოზიტიური შეფასება მსოფლიო ბანკის, მაგრამ რეალობა ისაა, რომ ჯერ ჩვენ გვყავს სოციალ დაუცველთა ძალიან დიდი ჯგუფი, დევნილები. ესე სოციალური გარემო დინამიკა უკეთესია, მით უმეტეს ამ გარემოში პანდემია გადავიტანეთ ახლა, ეკონომიკური კრიზისი, რეგიონში ომია, რა თქმა უნდა მძიმეა ეს ვითარება, მაგრამ დინამიკა არის პოზიტიური, მაგრამ პასუხისმგებლობები არის კიდევ ძალიან ესე აქტიურად შესასრულებელი. მაგალითად, ჩვენ ვაპირებთ სოციალურ კოდექსს, ვაპირებთ მუშაობთ უკვე სოციალურ კოდექსზე. და დავიწყეთ უკვე ახალი აქტივობები, როცა სოციალურად დაუცველთა შეფასებითი კრიტერიუმი არ გახდეს, რაც პრინციპში უკვე არის დემოტივატორი დასაქმების კუთხით, და არ იყოს მხოლოდ ფინანსური რესურსის გამცემი და ადამიანებს, ვინც არის შრომის უნარი, ანუ ისინი ჩაერთონ ამ აქტივობაში. 20000 სოციალურ დაუცველის განაცხადია უკვე გაკეთებული და უმეტესობა უკვე დაიწყო მუშაობა. ასევე შრომის კოდექსი, რა თქმა უნდა, ესაც არის კანონი, რომელიც პრაქტიკულად ცოცხალი ორგანიზმითა მუდმივად განახლებადია. მანამდე პრაქტიკულად შრომის კოდექსი არ არსებობდა ჩვენთან და ის იყო დისკრიმინაციის საუკეთესო საშუალება და ჩვენ ეს შევქმნით ამ გზაზე, შრომის ინსპექცია აღადგინეთ, მაგრამ
Europul, asta pot tânxoidrăci, cerc ide varali se scola perde, meti si aclovici ide. Vom face cald burat bisho. Didi madlaba, didi madlaba. Baton Dimitri, parlamentul cei antre tuscom de stat jumare, Dimitri Hunda ze pas cuvete. Chiar scutros madlaba, gata si mai multe. La bistos reclame, dar reclame si am dat cu asta si aclovici, daca domnul de pe daca vodosita.